Diego, hey, jetzt schon der Magazin-Allegie. Bitte mich auf Matschak bei Dschungel. Ja, dann kann ich das muss ich auf Tausend. Hey, Chef, was? Ერთ კვირაზე მეტია. Ერთ კვირაზე მეტია, მართლა. გამწონებაზე ერთ კვირაზე მეტია, ხო? არა, რა, თენის ხორბა, გამწონებაზე, ჩვენ ვიმილა. და დღეს ის მორჩება? ეს ის მოიჭელა. შენ შემოგებრი? არ შეიძლება, ერთი დღე დრო გადავწიოთ ეგ? რა? ეს სტომა რო გასწეს ვარიანტი. რატო?